Ეგრეთ წოდებულ კორტების საქმეზე ბრალდებულები არიან გიორგი ცაძე, ირაკლი ფირცხალავა, კახაბერ ნაკანი, ლევან ბეროძე და გრიგოლ კვინიკაძე. კვინიკაძე ძებნაშია. გამოძიება ბრალდებულებს განზრახმკვლელობას, მტკიცებულებების ფალსიფიცირებას და უკანონო დაკავებას ედავება. ბეროძე და ცაძე განაჩენის გამოცხადებას არ დაესწრებიან. Ბრალდებულებმა წარმოსკვეს საბოლოო სიტყვები, რაც იმას ნიშნავს, რომ სასამართლო განხილვა ამ საქმესთან დაკავშირებით დასრულდა. Დარჩა მხოლოდ ერთი განაჩენის გამოცხადება. განაჩენი გამოცხადება 30 ოქტომბერს 12 საათზე. Ჩვენ ისევე როგორც ჩვენს დასკვნით სიტყვაში აღნიშნეთ, ჩვენს რეპლიკაში წყურადღება გავამახვილეთ ვეროდებით გამომართველ განაჩენს.